ვასო გამძუყნეს იქითაუბნიც ბავშვებმა. აუ ომარიკო, სუდალე ურჯებული გაქვს თვალი, ვინ გცემა? აუ ვასო რა ნუბი ხარ? მართალი კი არ არის, რაც ესე კრასკავებით დავიხატე. აუ ჰელომინზე არ წავიდე, დედა ჩვენებს უთხრათ და წაგვიყვანენ. აუ ვიცით სად ტარდება? ლიდერ სპორტ არენაზე ზეგ. ის როა ირაკლი კამკუსა, ეგ აკეთებს ძალიან დიდ ბურგერს და უფასო იქნებაო. 29-ში 2 საათზე. აუ მეც ვნახე ეხლა რა კაია. სახეზეც დავიხატოთ რაღაცეები, გრიმები და მაკიაჟები. რავი, შენ თუ გინდა დაიხატე, მაგრამ იქ იქნება ერთი გოგო და დაახატავს უფასოდ ბავშვებსო. ედო გუშინ ეგეც კამკუსას თორსე. აუ ცოტნესაც რო უთხრათ, მაგრამ მე დედამისის მეშინია. ისე ცოტნეს გრიმი კი არ დაჭირდება, დედამის დალურჯებული ყავს სულ. აუ რანაირი ქალია ცოტნეს დედა, ჩვენც გვცემა. ნუ მე არა, რო დაინახა ჩალურჯებული მქონდა თვალი, ეს უკვე ვცემეო ეგონა და თქვენ გცემათ. ჩემთვის არ დაულურჯებია თვალი. ცხვირში რომ მქონდა თითი, მაშინ ჩამარტყა. არა უშავს გაგვივლის მანამდე. 29-ში კი გვექნება, მაგრამ იქ მაინც ვერავინ ვერ მიხვდება, მართალია თუ ტყუილი. ხო, მე უთხადი უკვე დედაჩემს და ეხლა ასულია და ეჩხუბება ცოტნეს დედას. აი მოდის დედაჩემი. ვერ არის ეს ქალი, ხო იცით რა? ადექი ომარიკო წამოდის სახლში.